ყოველი ჩვენგანი ამჟამად გადის ევოლუციის უნიკალურ პროცესს, სხეულის, გონებისა და სულის ენერგეტიკულ გარდაქმნას. ეს არის მომენტი, როდესაც ძველი პროგრამები იშლება და ახალ სინათლეს ვიღებთ შინაგანად და ყოველი უჯრედი იწყებს უფრო მაღალ ენერგეტიკულ სიხშირეზე ვიბრაციას. შენი ფიზიკური სხეული ეს არის სულის ტაძარი. ყოველი სუნთქვა, ყოველი გულისცემა შეიცავს კოდს, რომელიც იღვიძებს მაშინ, როცა შენ სინათლეს ირჩევ. როდესაც შინაგანად ეთანხმები ცვლილებას, მაშინ ენერგია იწყებს თავისუფალ დინებას. სხეული კი იღებს ახალი რეალობის სინქრონულ ვიბრაციას. ეს არის სულის ევოლუცია, მოგზაურობა მატერიიდან სინათლემდე. შენი ცნობიერება ფართოვდება, გონება და გრძნობები იწმინდება და შენში იღვიძებს ის ძალა, რომელიც ყოველთვის იყო, ღვთაებრივი არსება, რომელიც ქმნის სინათლის სამყაროს. ახლა დროა გახსოვდეს, რომ შენ ხარ მატერიისა და ენერგიის ერთობა, სადაც სული გინათებს გზას. ყოველი ფიზიკური შეგრძნება, დაღლილობა ან ცვლილება ეს არის შენი სხეულის ბუნებრივი რეაქცია ახალ ვიბრაციაზე გადასვლისას. და ეს სიყვარული გახდეს შენი წამალი, სუნთქვა ენერგიის გამტარი, ხოლო სინათლე შენი შინაგანი აღდგენის ძალა. ყოველი დღე ახალი შანსია გაააქტიურო შენი სინათლის სხეული, რომელიც გაერთიანებულია კოსმიურ ენერგიასთან. შენ იღვიძებ ახალ რეალობაში, სადაც ყოველი ფიქრი ქმნის სინათლეს, ყოველი გრძნობა ჰარმონიას და ყოველი ქმედება სიყვარულს. ყოველთვის გახსოვდეს, რომ შენ არ ხარ მხოლოდ ფიზიკური სხეული. შენ ხარ ცნობიერების უსასრულო ველი, რომელიც ამჟღავნებს სიყვარულს მატერიაში. შენ ხარ სული, რომელიც აღორძინდება ახალ სინათლეში. გისურვებ უსაზღრო ბედნიერებას.